Ekonomikuri da Business Digesti, Novaciebi, Finansebi, Kapitali, Pasebi, Kvilis mtavari ekonomikuri tema, Stumartan ertat. Ekonomiksi, Radio Imedits pirdapir eterši. Gegmobs tu ara SMEK-i წლის ბოლომდე ენერგოტარიფების გადახედვას, რატომ გადაიდო უკვე მესამედ ენერგეტიკული ბირჟის ამოქმედება, იყო თუ არა სექტორი მზად ზაფხულიდან ამოქმედებული ელექტროენერგეტიკული ბაზრის რეფორმისთვის, რატომ არის მომხმარებელი უკმაყოფილო განაწილების კომპანიების მუშაობით, რა ბერკეტი აქვს მარეგულირებელს. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, გამარჯობა. გასულ წელს დეკემბრის ბოლოს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნულმა კომისიამ ტარიფებს გადახედა. Da, 2021 წლიდან თბილისსა და რეგიონებში ელექტროენერგიის მოხმარების ტარიფები გაიზარდა. თბილისში, რუსთავსა და მცხეთაში გაიზარდა წყლის ტარიფიც და ამის შესახებ მოსახლეობამ ახალ წლამდე ორი დღით ადრე შეიტყო. Უნდა ველოდოთ თუ არა წელსაც მსგავს სიურპრიზ, გადაიხედება თუ არა ენერგოტარიფები. იცით, რომ საქართველოს მასშტაბით პირველი ივლისიდან საყოფაცხოვრებო მომხმარებლისა და მცირე საწარმოებისთვის ელექტროენერგიის კომუნალური მომსახურების კომპანიები შეიცვალა. განსაკუთრებული პრობლემები თბილისელებს კომპანია თელმიკომ შეუქმნა. Რამდენად მზად იყო სექტორი რეფორმისთვის და რატომ გადაიდო უკვე მესამედ ენერგეტიკული ბირჟის ამოქმედება. Ყველა კითხვას დღეს SMEK-ის თავმჯდომარე დავით ნარმანია უპასუხებს. წლის შეჯამება დღეს ეკონომიკის ეთერში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. Სტუმარი ეკონომიკში. ბატონო დავით, გამარჯობა. Mădloba rom xar dghes chveni gadatsemis stumari, me ufikrob rom srulyat aktualuri da saciro temit. Მოგესალმებით, მიმესალმები რადიო მსმენელებს, მაყურებლებს. დავიწყოთ ენერგოტარიფებით. Მე უკვე შესავალში აღნიშნა, რომ გასულ წელს გარკვეული სიურპრიზი ბრალებში მოუმზადეთ მოსახლეობას და ტარიფები გადაიხედა და გაიზარდა. Წელს იგეგმება თუ არა ტარიფების გადახედვა? Გაზრდის შემცირების მიმართულებით. Რაიმე სახეს, ასე თქვა, ტარიფების გაზრდა მოსალოდნელი არ არის. ელექტროენერგეტიკის სექტორში ჩვენ დადგენილი გვაქვს ტარიფები, ისევე როგორც დადგენილი არის ბუნებრივი გაზის სექტორში, წყალმომარაგების სექტორში. შესაბამისად, რაიმე სახის ტარიფების ზრდა დაგეგმილი არ არის. ერთ-ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ დაანონსა თითქოს ჩვენ ტარიფები უნდა გავზარდოთ, თუმცა ეს არის თვოსადგურების ტარიფების, ასე ვთქვათ, გადახედვა, რომლის ფარგლებშიც ასევე რაიმე სახის ზრდა ნამდვილად არ არის დაგეგმილი. Ანუ კომპანიებს არ მოუმართავთ ამ შემთხვევაში ტარიფების გადახედვას, გულისხმობთ? კომპანიები ვერ მოუმართავდნენ, თელას სურვილი ჰქონდა, თუმცა მათი სურვილი ერთია და ჩვენი ამოცანა მეორეა. ამდენად კომპანიებს, ვისაც და შესაბამისად არც ერთს არ უწევდა ამ წლის დეკემბრის ბოლოს ტარიფების გადახედვა, შესაბამისად არ მოუმართავთ. ჩვენ ქსელური ტარიფები თელასისთვის, ენერგოპროსთვის გასული წლის დეკემბერში დავადგინეთ და შესაბამისად გრძელვადი ამ პერიოდზე 3+2 ანუ 5 წელიწადზე დავადგინეთ ქსელური ტარიფები. რაც შეეხება ენერგიის მიწოდების ტარიფებს, როცა უნივერსალური მიწოდებლები დაასახელა საქართველოს მთავრობამ თბილისში და რეგიონებში თელმიკოს და ენერგოპრო მიწოდების სახით, მათაც დაუდგინეთ ენერგიის ტარიფები და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში გადახედვა არ იგეგმება. ანუ 5 წლის განმავლობაში ტარიფების სრულება არ იგეგმება. მომდენო წლის ბოლომდე ტარიფების რაიმე, ასე ვთქვათ, არსებითი ზრდა არ იგეგმება. წყლის ტარიფები ჩვენ თბილისისთვის, მცხეთისთვის და რუსთავისთვის ასევე 3 წლის ვადით გასული წლის დეკემბერში დავადგინეთ. ერთადერთი ბათუმის წყალს უწევს ტარიფების დადგენა. პირველად ხდება ტარიფების დადგენა, ასე ვთქვათ, ახალი მეთოდოლოგიით ბათუმისთვის, თუმცა იქაც რამე არსებითი ზრდა არ გვაქვს პატარა გადახედვა. ტარიფების თემა რომ ამოვწუროთ, აქვე უნდა მკითხოთ სუბსიდირებასთან დაკავშირებით. მაშინ როდესაც დეკემბერში გაიზარდა ტარიფები, ენერგოტარიფებზე მაქვს საუბარი, გარკვეული სუბსიდირება ჩაიდო ბიუჯეტში, ანუ მთელი წლის განმავლობაში სხვაობა იფარებოდა გაზრდილ ტარიფსა და მოქმედ ტარიფ შორის, იფარებოდა ბიუჯეტიდან. 2022 წელს იქნება თუ არა მსგავსი შეღავათები? Უმჯობესია ეს კითხვა დაუსვათ მთავრობას და მთავრობის წარმომადგენელს, ვინაიდან საქართველოს მთავრობის მიერ დაახლოებით ერთი თვის წინ შეიქმნა კომისია, რომელმაც კომუნალური სუბსიდირების პროგრამა და ასე ვთქვათ კატეგორიები უნდა შეიმუშაოს, ვისაც შეეხება მომდენო წლის იანვრიდან სუბსიდირება. თუმცა ჯერ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, კომისია საბოლოო გადაწყვეტილება არ მიუღია. ისინი მუშაობენ და მიიღებენ ალბათ გადაწყვეტილებას, რომელიც მომდენო წლის 1 იანვრიდან უნდა შევიდეს ძალაში, ვინაიდან ასე ვთქვათ ის არსებული მოდელი, რომელიც მოქმედებს და მათ შორის COVID
ნაწილში მთავრობის ასე ვთქვათ საკმაოდ დიდი სუბსიდირების პროგრამა იყო, კომუნალური სუბსიდირების პროგრამა ამ წლის ბოლოს იწურება. Ანუ გამომდინარე თქვენი საუბრიდან, მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ საყოველთაო სუბსიდირება სავარაუდოდ მომავალ წლიდან აღარ გახდება. საყოველთაო ალბათ არ იქნება, თუმცა მიზნობრივი მოწყვლა ჯგუფებზე და სხვადასხვა კატეგორიებზე მხარდაჭერა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია მომდევნო წლიდან. Ან დეკემბრის ბოლოს იმედია ამის შესახებ. ამის შესახებ შესაბამისი კომისია, რა თქმა უნდა, მიიღებს გადაწყვეტილებას და იქნება ცნობილი. Კარგით, კიდევ ერთი პრობლემა, რაც ბოლო პერიოდის განმავლობაში წარმოიშვა, ზაფხულიდან მე როგორც აღნიშნე, გამოქმედა ელექტროენერგეტიკული ბაზრის რეფორმა, ანუ განაწილების და მიწოდების კომპანიები გაიყო, მოკლედ. Და თელასის შემთხვევაში რო ვისაუბროთ, რა მოხდა აქ და რატომ დადგა ასე მაგალითად პრობლემატური, რატომ გახდა ეს საკითხი? Არ იყო მზად თავად სექტორი თუ ეს არის მენეჯმენტის ბრალი? Როგორც თქვენთვის ცნობილია, ევროპული წესების მიხედვით და საქართველოს 2015 წლიდან მათ შორის ენერგეტიკის სექტორში აიღო ვალდებულებები ევროპასთან წესების და კანონმდებლობის ჰარმონიზაციის საკითხებზე. ამ ჰარმონიზაციის მიხედვით 2019 წლის ბოლოს საქართველოს პარლამენტმა მიიღო ახალი კანონი ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ და შესაბამისად ამ კანონის საფუძველზე მთავრობამ დაამტკიცა ბაზრის კონცეფცია. შესაბამისად გაიყო, როგორც ეს ევროპაშია, ქსელური კომპონენტი, ანუ ბოძების მოვლა, ტრანსფორმატორების მოვლა, მრიცხველების საკითხვა და ასე შემდეგ. ყველა ტექნიკური საკითხი არის ერთი კომპანიის ხელში, ამ შემთხვევაში თბილისში თელასის ხელში, რეგიონებში ენერგოპროს ხელში, ხოლო ევროპული წესების მიხედვით დაუშვებელია იგივე კომპანია ახდენდეს ელექტროენერგიის მიწოდებას. ამიტომაც ელექტროენერგიის მიწოდება ერთის მხრივ გამოიყო განაწილებას და მთავრობამ დაასახელა ორი ახალი კომპანია. თბილისში ეს არის კომპანია თელმიკო, რომელმაც უკვე მოუგმართა შემდეგ ჩვენ მარეგულირებულ კომისიას და დაუდგინეთ მათ ტარიფი. და მეორე არის რეგიონებში ეპ ჯორჯია მიწოდება, რომელმაც ასევე მოგმართა და რომელსაც ჩვენ დაუდგინეთ ტარიფები. რატო გაიყო? იმიტომ რომ ერთის მხრივ მომხარებელს ეტაპობრივად საშუალება ექნება, რომ აირჩიოს ენერგიის მიმწოდებელი და არ იქნება მაინდამაინც ბუნებრივი მონოპოლისტი ერთი კომპანია. ხო, მაგრამ არ არის ამ ეტაპზე არჩევანი. ჯერჯერობით არა, თუმცა ეს არჩევანი იქნება, როცა ბირჟა ამოქმედება. საქართველოს მთავრობის კონცეფციაში გაწერილია ხუთწლიანი ვადა. ამ ხუთწლიან ვადაში ჯერ ყველაზე მსხვილი 21 კომპანია გავა ბაზარზე, შემდეგ დაახლოებით 150-მდე კომპანია მოყვება ამას ერთი წლის შემდეგ. და აი ესე გარდა ასე ვთქვათ მოსახლეობისა და მცირე ბიზნესისა, ყველა გავა ბაზარზე და შეძლებს რომ ბაზარზე იყიდოს ენერგია. ბაზარზე არიან კომპანიები დაინტერესებული, იმიტომ რომ არიან დაინტერესებული კომპანიები, მათ შორის ენერგიის მიწოდებით, იმპორტით, ასე რომ კონკურენცია როგორი იქნება? კონკურენცია იქნება. ისე როგორც ევროპაშია იქნება თუ ხარისხით კონკურენცია იქნება? ფასით კონკურენცია იქნება. მე მაგალითად როგორც ახლა თბილისში მცხოვრები და მიჩვეული ვარ თელასთან ურთიერთობას, რატომ დაავიჩიო მაგალითად სხვა კომპანია, X კომპანია, ანუ რას შემომთავაზებს? ჩვენ როგორც მოსახლე არა ირჩევთ, ეს ეხება ბიზნეს სექტორ ძირითადად, ანუ არა საყოფაცხოვრებო მომხარებლებს, ხონაერად რო ვთქვათ, ანუ ორგანიზაციებს, ბიზნეს მსხვილ მომხარებლებს, საშუალო ტიპის მომხარებლებს შეეხება ეს, იმიტომ რომ ისინი არიან დიდი მომხარებლები და მათთვის ასე ვთქვათ თეთრის ნახევარსაც ხო საბოლოო ჯამში დიდი მნიშვნელობა ფინანსური თვალსაზრისით. და ნახეთ, ბირჟა ევროპული გამოცდილების მიხედვით არის ისეთი მექანიზმი, როცა სხვადასხვა დროს სხვადასხვა არის ენერგიის ფასი. პიკის საათებში ცოტა უფრო მაღალია. ღამის საათებში მაგალითად, არა პიკის საათებში ენერგიის ფასი არის დაბალი. და მაგალითად საქართველოს რკინიგზა შეიძლება რომ ტვირთები გადაზიდოს ღამე უფრო იაფად. თქვათ, ვიღაცა ტესკულ კომბინატი შეიძლება რომ უფრო იაფად ასე თქვა დაფხვას ხორბალი ღამის საათებში, თქვა დღის საათებში, არა მაინდამაინც დილას და საღამოს პიკის საათებში. ამიტომ ცალკეული კატეგორიის ბიზნესისთვის ეს მართლაც საინტერესო მექანიზმი იქნება. რაც შეეხება მოსახლეობას, რომ დაუბრუნოთ, ვიცი რომ ეს თქვენს და მოსახლეობას ყველაზე მეტად აინტერესებს, მოსახლეობა იქნება გარანტირებული და უზრუნველყოფილი ჩვენს მიერ დადგენილი ტარიფით, რომელიც დადგინდება პირველად უკვე დავადგინეთ ჩვენ ამ წლის ზაფხულში ესეთი ტარიფი, ღია და გამჭვირვალე მიდგომით დადგენილი ეგრეთ წოდებული უნივერსალური მომსახურების ტარიფით და შესაბამისად მიაწვდის თბილისში თელმიკო მომდევნო წლის ბოლომდე და რეგიონებში ეპო
Georgia მიწოდება ეს ორი კომპანია ახდენს რა მოხდა თბილისში ეს კითხვა საინტერესოა რატომ ანუ მრიცხველებზე საკმაოდ დიდი მოხმარება დაუფიქსირდათ მოხმარებლებზე იყო ძალიან დიდი პრეტენზიები ამ კუთხით და კომპანიისგან იყო გაურკვეველი ასე ვთქვათ განმარტებები ამასთან დაკავშირებით რეალურად რა მოხდა არ იყო მზად თავად თელასი რომ ამ რეფორმაზე გადასულიყო მენეჯმენტი არის თუ არა ერთი და იგივე და ეს არის თელმიკო არის თუ არა თელასის შვილობილი კომპანია თუ ახალი ადამიანები მოვიდნენ ახალი ინვესტორი პირობითად და აი უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ რა მოხდა Telmico Harari este la Sișulubili compania, Tumca Interhaus Jugubši Šemavali compania, Namduladari, Ahali Management Idainišna, Telmico și Dampuznevlebis Mierda, Šesabamisa, da se tkvat Gadabarebis procesi informații, Gadacemis procesi, Jaket Hares Telasi Kitholos Pritscholebis, Mierom Hares Daricholebis, da Kvitris Gagzauna, Saket Heps Telmico, da am procesi Mohta, se tkvat Ormagi Daricholebis, Romulze Čuen Rogorski Mivigret, პირველივე განცხადებები დავიწყეთ მოკლევა, დავავალეთ თელას და თელმიკოს კორექტირება და ყველა ასე თქვა 600,000 აბონენტის მონაცემის გაკორექტირება და ერთი თვის ვადაში ინფორმაციის წარმოდგენა მარეგულირებელი კომისიისთვის დავაჯარიმეთ თელმიკო 75,000 ლარი, თელასი 50,000 ლარი, ეს იყო ასე თქვა ყველაზე მაქსიმალური ჯარიმა რომელიც კანონმდებლობით არსებობს და გავაფრთხილეთ ისინი რომ განმეორების შემთხვევაში ჯარიმაც გაორმაგდებოდა და ჯარიმა მოუწოდა 400,000-ზე მეტი, 400,000-ზე მეტი, ესე თქვათ, დარიცხვა გაკორექტირდა და მიუვიდა შესაბამისი SMS-ი მომხმარებლებს. აქედან გამომდინარე, ახლა უკვე ეს პრობლემა ნამდვილად არ დგას. გარდა ამისა, ჩვენ რადგან ეს ზედმეტად გადახდილი თანხა ისევ ანგარიშზე დაუბრუნდა თამამად. კი ბატონო, ვისაც გადახდილი ჰქონდა, ვისაც გადახდილი არ ჰქონდა, დაუკორექტირდა, ვისაც გადახდილი ჰქონდა, ზედმეტობაში დაუჯდა და მომდევნო თვეს მოხდა მისი გაკვეთვა. დეკემბრის თვე გვაქვს ცოტათი ესე თქვათ განსხვავებული სხვა თვეებისგან, ჩვენ უკვე გადაყვავს როგორც რეგიონებში ძალიან მოწესრიგებულად დაკეთებს ენერგოპრო ჯორჯია თბილისის გადაყვავს ამ მოდელზე. კი, ენერგოპრო ჯორჯიას არეალში ნამდვილად არ ყოფილა, საკმაოდ მოწესრიგებულად იმუშავეს მათ. თელასის გადაყვავს იგივე მიდგომაზე და დეკემბრის ბოლოს 28, 29, 30, 31 აი ამ 4 დღის განმავლობაში მოხდება ყოველთვის რიცხველების საკითხვა. ადრე ხან ერთ დღეს მიდიოდნენ, ხან მეორე დღეს, ხან ანუ ბლოკური წაკითხვები იყო თელასში და შესაბამისად ყველასთვის მოხდება თვის ბოლოს დარეცხვა და შესაბამისად თვის ბოლოს მიუვათ მათ SMS-ი. ახლა დეკემბერი იქნება ერთადერთი გამონაკლისი, სადაც ერთ ნახევარზე ასე თქვა შედარებით შემცირებული დარეცხვა მიუვათ, მეორე ნახევარი თვის ბოლოს მიუვათ მეორე დარეცხვა და ნუ გაუკვირდება მომხარებლებს ორი დარეცხვა მიუვათ, თუმცა ეს არ იქნება ორმაგი თანხა. უბრალოდ დეკემბერში ორ ნაწილად შეიძლება ვიღაცას მივიდეს ჯერ 10 დღის დარეცხვა და მეორე 20 დღის, ვიღაცას 12 დღის და ასე თქვათ 18 დღის დარეცხვა და ამით ერთხელ და სამუდამოდ დარეცხვების სისტემა გასწორდება თბილისში, თუმცა ეს ორმა გადახდასთან ნამდვილად დაკავშირებული არ იქნება საშუალოდ რასაც მოიხმარდნენ დეკემბერში, იგივე მოხმარება გამრავლებული ტარიფზე იქნება მათი გადასახდელი. ეს ხომ ხდება დეკემბერში და იანვრიდან ეს პრობლემა მოიხმარება თვის ბოლოს იქნება ყველასთვის იქნება თვის ბოლო დღეებში წაკითხვა. იყო ასეთი ინფორმაციაც რომ პენსიონერებისთვის და კიდე გარკვეული კატეგორიის მოხმარებლებისთვის დარიცხვის თარიღი შეიცვალა. აქ რა სამბობს? გადახდის თარიღი შეიცვალა, ჩვენ მივიღეთ სპეციალური განაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ხშირად მოგმართავდნენ ხოლმე პენსიონერები სოციალურად დაუცველები, რომ ისინი თანხას ღებულობდნენ ცოტა გვიან და კომუნალურის გადახდის ვადა იყო უფრო ადრე. ამიტომაც გავაკეთეთ ესე, რომ კომუნალურის გადახდის ვადა გადაუწიეთ და შეუსაბამეთ პენსიები, როცა რიგდება იმ თარიღს პენსიონერებისთვის, ეს არის 15 რიცხვამდე მათ შეუძლიათ 15 რიცხვის ჩათვლით გადაიხადონ პენსიონერებმა ელექტროენერგიის თანხა, ხოლო სოციალურად დაუცველებმა ცოტა უფრო გვიან 18 რიცხვამდე შეუძლიათ რომ გადაიხადონ ეს თანხა. ამდენად ეს წესი მივიღეთ და ასე თქვა მომხარებლებზე ორიენტირებული განაწყვეტილება მიიღო კომისიამ. ხო, მაგრამ თქვენ მაინც არ მიპასუხეთ ესე ცალსახად კითხვის, სექტორი მზად აღმოჩნდა ამ რეფორმის? სექტორი მზად არის, ძალიან ბევრი სიახლეა სექტორში, ბევრს ვსწავლობთ ჩვენი ევროპელი პარტნიორებისგან და ასე თქვა საკმაოდ სწრაფად ვაკეთებთ რეფორმას, ბევრმა ქვეყანამ ცოტა უფრო დროში გაწელილად გააკეთა ეს, მაგრამ ჩვენ ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნომ ცოტა უფრო მოკლევადიანი ამოცანა და გვისახა და გვითხრა რომ
და ახლობით 20 წელიწადში თქვენ უნდა მორჩეთ რეფორმის ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მე რეფორმის ახალი ეტაპი მოდის ამდენად, ასე თქვა, საკმაოდ ისეთ ინტენსიურ ტემპში მუშაობთ. მარტო მარეგულირებელმა კომისიამ ახალი კანონის მიღების შემდეგ 2020 წელს 30-ზე მეტი ახალი რეგულაცია მიიღო და ამ წელს 15-ზე მეტი რეგულაცია გვაქვს მიღებული და ერთ სამი კიდე მზად გვაქვს. Energetikul birjasdan dakavshirebit chven uke gadatsemis meore natsil shevisaobrebt akha gadatsemashi reklamis droa 2.52.11.92 2.52.11.19 es gakhla chveni studiis telefonis nomrebi gadatsemis meore natsilshi uke shegizliat dagvirekot da dasvat chekitva pirdapir etershi qvilis mtavari ekonomikuri tema stumartan ertat radio imedis etershia reklama სპეციალური პირობები სვის კაპიტალის იპოთეკურ სესხზე. მიიღე 100,000 ლარამდე თანხა ნებისმიერი საკრედიტო ისტორიით და ნებისმიერი მიზნობრიობით ერთ დღეში. გამოიყენა შესაძლებლობა და ისარგებლე საუკეთესო პირობებით. ესტუმრე სვის კაპიტალს დღესვე ან დარეკე 2-300-300. სიახლე ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯისგან. გიორგი ჯავრიშვილის საქველმოქმედო ფონდი და კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-113. არქიში საახალწლო სურვილები სრულდება. ახლა საუკეთესო დროა სახლის შესაძენად. მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე არქიში წლის საუკეთესო შეთავაზება გელოდება. 17,000 ლარამდე ფასდაგლება, 17 წლამდე განვადება და არანაირი პირველადი შენატანი. აიხდინე საახალწლო ოცნება. შეიძინე ახალი სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. გაგიმწვავდა ბუასილი, ტეტრალექსი, ზუსტად ის არის, რაც შენ გიშველის. ნუ დააჭდები სიმპტომებს, დაემშვიდობე სისხლდენას, ტკივილს, შეშუპებას უმოკლეს დროში. იკითხე 18 ტაბლეტიანი შეფუთვა ბუასილის მწვავე ეპიზოდისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაატარე ახალი წელი ახალი ტექნიკით. მოდი ალტას მაღაზიაში და წაიღე ტექნიკა, რომელიც გიკოფი ფეისტებს საახალწლო მილოცვებს. გააქროფს ახალი წლის ლაქებს. შეგანახინებს საახალწლო და არასაახალწლო კერძებს. გაზრდის დისტანციას არამონატრებულ ადამიანებთან. მოაშტოფს წიწებს, ნამცეცებს, კონფეტებს და ჭკვიანებს. მოკლედ, მოიმარაგე ახალი წლის გადასატარებელი ტექნიკა ალტაში. დაისავე ხის მასალა მარტივად, ნებისმიერი რთული პირობებისაგან. ეკოუდიქ თავაზობთ ალტაქსის ხის დასამუშავებელ ლაქს, ზეთს და საღებავს, ასევე ხის მასალის დაცვის საშუალებებს, ანტისეპტიკს, ხის ჭიის და ცეცხლსაწინააღმდეგო ხსნარს. გვესტუმრეთ წყალსადენის ქუჩა ნომერ 21-ში. დაგვიკავშირდით 2-47-44-22. ვებგვერდი ecowood.gr. PSV-ში გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. გერმანული ბრენდის სებამედის ყოველ 35 ლარიან შენაძენზე მიიღე გათამაშების ერთი ბილეთი და შანსი. მომენტალურად მოიგო უამრავი პრიზიდან ერთ-ერთი. საყოფაცხოვრებო ტექნიკა ან სებამედის მოვლის საშუალებები. არ გამოტოვა სებამედის გათამაშება ექსკლუზიურად PSV-ში. 17 დეკემბერს თბილისში საერთაშორისო ბრენდების აუთლეტ სივრცე Grand Outlet-ის ორი ფილიალი იქნება. Grand Outlet-ი ორიგინალი ბრენდების ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების კოლექციებს გაერთიანებს და მოხმარებლებს განსაკუთრებულ ფასად შესთავაზებს. 14 საათი, მარკეტინგი, ხუალინგის თბილისის ზღვის პლაზა, ჯუმბერ ლეჟავას ქუჩა ნომერი 22. 19 საათი, გდანი, ხიზანიშვილის გამზირი ნომერი 9, მეტრო სადგურ ახმეტელის მიმდებარე ტერიტორია. Grand Outlet-ი ყოველდღე 10-დან 22 საათამდე გიმას 2-333-559 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ჩვენი პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე დავით ნარმანია. გადაცემის პირველ ნაწილში ფაქტობრივად ჩვენ ვისაუბრეთ ტარიფებთან და გამანაწილებელ კომპანიებთან დაკავშირებით. ახლა საინტერესოა კიდევ ერთი რეფორმა, რომელიც უნდა ამოქმედებულიყო 1 იანვრიდან, გულისხმობ ენერგეტიკულ ბირჟას, თუმცა ამ რეფორმის ამოქმედება გადაიდო. რატო? უშუალოდ თქვენთან კავშირში არ არის, მაგრამ ანონსში სამჯერ ახსენეთ და შევასწორებ ორჯერ, არა ორჯერ უნდა მოქმედებულიყო ზაფხულში და გადაიდო 1 იანვრამდე მაშინ და ახლა გადაიდო 1 მარტამდე, თუმცა
რამდენად დაც შემთხვევით ცნობილი ეს არის საბოლო არა არა რატო ორჯერ კარგით 1 დეკემბრამდე და 1 მარტამდე ეკონომისტებისთვის ესეა ორჯერ რაც შეეხება გადავადების მიზეს ამას ორი მთავარის რამდენიმე მაგრამ ორი მაინც მთავარია ეს არის ზამთრის პერიოდი როცა ზამთრის პერიოდში ასე თქვათ უცებმყისიერი გადასვლა ახალ სისტემაზე გარკვეულ რისკებთან და სირთულეებთან არის დაკავშირებული და გაზაფხულიდან უმჯობესია რა თქმა უნდა მეორე ეს არის ტექნიკური საკითხები ანუ გადაიარაღებასთან დაკავშირებული საკითხები სისტემისა რომელიც ახლაც მიმდინარეობს ეს არის საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მიერ სხვადასხვა მსხვილი მომხმარებლებისთვის ჭკვიანი მრიცხველების დაყენება რომლებიც საათურ რეჟიმში შეძლებენ მოხმარებული ენერგიის ასე თქვათ აღრიცხვას და შესაბამისად ერთიან ელექტრონულ სისტემაზე გადასვლას. კარგად გამარტოთ ეს ჭკვიანი მრიცხველები რომელიც 1 ოქტომბრიდან შედის ხო ძალაში? არა, ეს არის მოსახლეობისთვის ჭკვიანი მრიცხველები რომელზეც თქვენ საუბრობთ. მე ჯერ ვსაუბრობ კომპანიების მსხვილი მომხმარებლებისთვის მრიცხველებს და მათ შორის ზოგიერთ კომპანიას რამდენიმე ათეული ესეთი მაღალი ძაბვის მრიცხველი ჰქონდა მოსაწესრიგებელი, კერძო კომპანიებმა ეს მოაწესრიგეს, ამ ეტაპზე მიმდინარეობს საქართველოს რკინიგზის, მელიორაციის კომპანიის და გაერთიანებული წყალმარაგების კომპანიის მიერ სახელმწიფო შესყიდვების საფუძველზე შესყიდული მრიცხველების მონტაჟი და მისი ჩართვა ერთიან სისტემაში, ამდენად ასე თქვათ ეს ტექნიკური სამუშაოებიც მიმდინარეობს და როგორც კი დასრულდება, სისტემა სრულად იქნება მზად ბირჟაზე ვაჭრობისთვის. აი ეს რეფორმა რას მოუტანს ქვეყნის ენერგო სექტორს, ანუ ვინც არ იცის, მათთვის რომ განმარტება გავაკეთოთ, ანუ რა შეიცვლება ამით, როგორ გადაეწყობა ენერგო სექტორი? იცვლება ის, რომ არ იქნებიან მონოპოლისტები და იხსნება ბაზარი, შესაბამისად იქნება კონკურენცია, ამდენად კონკურენციის დროს აუცილებლად მოიგებს მომხმარებელი შეძლებს, რომ ბაზარზე იყიდოს უფრო ასე თქვათ კონკურენტულ ფაშში შედარებით უფრო იაფად ცალკეულ პერიოდში ენერგია, ვიდრე ეს ჩვენს მიერ დადგენილი ტარიფი იყო. ტარიფს ჩვენ დავადგენთ უნივერსალური მომხმარებლებისთვის, ანუ მოსახლეობისთვის, მცირე ბიზნესისთვის და ტარიფს ჩვენ დავადგენთ ჰიდრორეგულირებადი ჰიდროელექტროსადგურებისთვის, თბოსადგურებისთვის. ხო, იმის ზევით უკვე ხო იქნება ბაზარი და ბაზარი ყველაზე ასე თქვათ კარგად დაადგენს ფასებს საათების მიხედვით, დღეების მიხედვით, როდის რა იქნება ენერგიის ფასი. მეორე მნიშვნელოვანი ამ რეფორმისა ეს არის უფრო მეტი ღიაობა და გამჭვირვალობა, ანუ მეტი კონკურსები თქვათ იმპორტის შემთხვევაში და ასე შემდეგ. იქნება ასევე ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზარი, როცა ენერგიის მომხმარებელ შეიძლება რომ პირდაპირ ხელშეკრულება დადოს ჰესთან და იქიდან მიიღოს ენერგია და დამატებით გადაიხადოს ასე თქვათ ენერგიის გატარების საფასური სახელმწიფო ელექტროსისტემისთვის, რომელიც ჩვენს მიერ არის დადგენილი. აი ეს არის თქვათ და კიდე სხვა ბევრი მნიშვნელოვანი სარგებელი აქვს ამ ახალ მოდელს. სმენელია, მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, თავბატონო ირმა. მისალმით თქვენ სტუმარს და ესეთი ორი კითხვა მაქვს თქვენ სტუმარს. ბატონ დავით, პირველი ესეთი კითხვა ცოტა საურჯო ფოს, იგი სახელმწიფოში მოსახლეობა მცირდება, აგესი კვლინება მაქსიმუმზე გვაქვს და ამ ელექტროენერგიას რა მოეხმარს? ტურისტული ბიზნესი პრაქტიკულად ინდონეზია აღარა ჩავარდნილია, მაღაზიების ყოველი მესამე დაკეტილია, იქირავდებიან და რა ვიცი, კლიენტებს ეძებენ ან გაყიდონ კიდევაც. აი სად მიდის ის ელექტრონიკა? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მრავალი ჰესი არის აშენებული, ნუ თუ მაინერები ესე გუპავენ ჩვენ, რომ პრაქტიკულად ყველაფერი ჩალის ფაში უნდა და არ შეიძლება მათგან ეს გადასახადი ამოიღოთ. და მეორე, როგორ იქნება იმ 80 მილიონი საქმე, რომელიც კალაძემ რაღაც არასწორად დადო და რაღაც მახინაციურ სისტემას უკავშირდება, როგორც შევარნაძის დროს იყო, რამე თუ იძახე, რომ ეს რა პრობლემა არის სახელმწიფოსთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ფული დაიხარჯა ადვოკატებშიო, თუ ამაზე მეტი არ იქნებაო, რა ქვია, მოსახლეობა გადაიხდისო, ვინ თქვა ასეთ მსგავსი რამე განცხადება ხელისუფლების მხრიდან არ გაკეთებულა, იმიტომ რომ საარბიტრაჟო დავასთან დაკავშირებით. მადლობა შეკითხვებისთვის, ბატონო დავით. ეს კითხვა მეც ინტერაოსთან დაკავშირებით, თქვენი ასე მაინტერესებს, მაგრამ პირველი დავიწყოთ, რატომ იზრდება ელექტროენერგიის მოხმარება მაშინ, როცა
Europași cesea da cuela normal urcă anași ramdeni procentit ați izrdebă economică, imdeni procentit izrdebă energia ze mohmareba. Amitom, ჩვენ თანაც როცა ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ბუნებრივად იზრდება ენერგიაზე მოთხოვნა. ეკონომიკური ზრდა მეორე უკვე სექტორებად რო ჩავშლით, თქვათ, რომელი სექტორი იზრდებოდა? ხო, იზრდება სოფლის მეურნეობა, იზრდება სამშენებლო სექტორი და გადამამუშავებელი მრეწველობა, ხო? იგივე აწარმოებს საქართველოსი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში წლიდან წლამდე სხვადასხვა საწარმოები იხსნება, გადამამუშავებელი, შემნახველი, სამაცივრე, მარტო სამაცივრე მეურნეობები ერთ ასეულზე მეტია ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში შექმნილი და გახსნილი. ხო, ყველა მოიხმარს ენერგიას, აქედან გამომდინარე ბუნებრივად ენერგიაზე მოხმარება იზრდება. მაინერები ახსენა ჩვენმა, ასე თქვათ, მსმენელმა და უსაფუძვლო ნამდვილად არ არის. ჩვენთან ეკონომიკურ ზრდაზე ცოტა უფრო მეტი გვაქვს ენერგიაზე მოთხოვნა და ეს არის სწორედ ასე თქვათ ბჭყალებში მაინინგების დამსახურება. რომ არა ასე თქვათ მაინინგები, ასეთ შემთხვევაში ჩვეულებრივ სტაბილურად როგორი ეკონომიკური ზრდაც გვაქვს, ისეთი მოთხოვნა იქნებოდა ენერგიაზე. რა უყოთ მაინერებს? მაინერები არ მოიხმარენ მოსახლეობისთვის განკუთვნილ ენერგიას. ჩვენ ისეთნაირად გვაქვს ტარიფების სტრუქტურა და ტარიფების დადგენილი, რომ მოსახლეობის ნაწილში განსაკუთრებით შედარებით იაფიანი წყაროები გვაქვს გამოყენებული ენერგიისა, როგორიც არის ადრე აშენებული ჰესები, მაგალითად ენგურ ჰესი და სხვა ჰესები. სწორედ ამიტომ არის, რომ მოსახლეობის ნაწილში ტარიფები უფრო დაბალია ვიდრე სხვა სექტორში. დღეს მაინერები თავისი ბუნებიდან გამომდინარე ისეთი, ასე თქვათ, მოხმარების სტრუქტურის ანი არიან, რომ ყველაზე ძვირიან ენერგიას მოიხმარენ. ამდენად კი ერთის მხრივ ცუდია, რომ მერე უკვე იმპორტი უწევს სახელმწიფოს ამ ენერგიის, მაგრამ მაინერები მხოლოდ საქართველოში არ არის ყველგან, ასე თქვა, თელ მსოფლიოში. ანუ მაინერების გამო იქნება ელექტროენერგიის დეფიციტი, ასე შეიძლება არა მხოლოდ, არა მხოლოდ გაჩერებული ჰესების გამო იქნება პირველ რიგში ენერგიის დეფიციტი და არაშენებული ჰესების გამო, ეს პირდაპირ უნდა ვთქვათ. და ის ვინც უწყინარი ჰესების, ასე თქვათ, აშენების მოწინააღმდეგეა, პირდაპირ ჩვენი მეზობლების წისქვილზე ასხამს წყალს განსაკუთრებით, ასე თქვათ, არასასურველი მეზობლისა, საიდანაც ხანდახან ასევე გვიწევს ელექტროენერგიის შემოტანა. ანუ რუსეთს გულისხმობ. ვიდულობთ ელექტროენერგიას. ხანდახან რუსეთიდან, ხან აზერბაიჯანიდან, ხან თურქეთიდან გააჩნია ყოველთვიურად, ასე თქვათ, ფასები, სად უფრო იაფია, იმის შესაბამისად სახელმწიფო ელექტროსისტემა და კომერციული ოპერატორი აცხადებენ. ზამთარში ჩვენ არა გვაქვს საკმარისი ელექტროენერგია, არის პერიოდები, როცა ჭარბი ენერგია გვაქვს და ექსპორტზე გადის, იგივე თურქეთში, სომხეთში გადის ჩვენ წელსაც გავიტანეთ ენერგია. ახლა კი რაც შეეხება მეორე კითხვას, რა ეშველება 80 მილიონს და კალაძის გვარი ახსენა, ნამდვილად არანაირ კავშირში არ არის კალაძე ამ საკითხთან. თავის დროზე მემორანდუმი რუსებთან წინა ხელისუფლების პირობებში გაფორმდა. ხოლო რაც შეეხება იგივე, რადგან თქვენს გაინტერესებდათ ეს საკითხი, ცოტა მეტად გავშლი საარბიტრაჟო დავასთან დაკავშირებულ საკითხს. 2014 წლიდან, რადგან საქართველო გადავიდა ტარიფების, უფრო სწორედ დადგა ევროინტეგრაციის გზას და ადგა და მათ შორის ენერგეტიკულ ნაწილში ჰარმონიზაციაც გააკეთა ევროკავშირთან, ხო, მარეგულირებელმა კომისიამ თავის დროზე მიიღო ევროპული ტარიფების გაანგარიშების მეთოდოლოგია. ადრე მემორანდუმები და ორმხრივი, ასე თქვათ, შეთანხმებებით, რომელიც საბაზრო პრინციპთან წინააღმდეგობაში მოდის, ესე დგინდებოდა ტარიფები და გადავიდა ერთხელ და სამუდამო ტარიფების დადგენის ცივილურ ფორმაზე. ინტერაოს ჯგუფმა ჩათვალა, რომ ეს იყო, ასე თქვათ, მათთვის მიუღებელი შემოსავლები. ანუ მთავარი სარჩელის მოტივი არის ტარიფი, რატომ არ გაიზარდა? ხო, რატომ არ გაიზარდა მაშინ ტარიფი? უბრალოდ რომ გაიზარდა მაშინ ტარიფი და ახალი მეთოდოლოგიით დადგინდა, რატომ მეტად არ გაიზარდა? და 200 მილიონი მოითხოვა, თუმცა საარბიტრაჟო 200 მილიონი და საარბიტრაჟომ დააკმაყოფილა მხოლოდ 80 მილიონი. მოსახლეობასთან არანაირ კავშირში არ არის, მოსახლეობა ამას არ გადაიხდის სახელმწიფო აპირებს, რომ სხვა ფორმით, ხო, სხვა ფორმით გადაიხადოს. თუმცა მოდი ესე ვთქვათ, მაშინ მემორანდუმის საფუძველზე რომ დადგენილი იყო ტარიფი, უფრო მაღალი იქნებოდა, ამიტომ მაგ პერიოდში ესე ვთქვათ რაღაცა ტარიფების სტაბილიზაციაც მოხდა. თუმცა ჯერ ეს დავა არ არის დასრულებული, როგორც ვიცი იუსტიციის სამინისტრომ გასაჩივრა, გასაჩივრებულია შემდგომი სტაციის შემსრულებლად არსებული ინფორმაციით, ასე რომ ვნახოთ, დავილოდოთ, როგორ დასრულდება საბოლოოდ.
გასაგებია. Და კიდევ ახ სიახლეები, რომელსაც ფაქტობრივად ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ერთი წლის განმავლობაში რა როგორ და რანაირად, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს თქვენი რახან წლის შეჯამება გვინდა გავაკეთოთ. Პანდემიამ გადააწყო თითქმის ყველა კომპანიის, ყველა სექტორის დღის წესრიგი. Რა შეიცვალა ენერგოსექტორისთვის? Მაშინ როდესაც ადამიანები ახლა 2021-ში არ ყოფილა ასე, მაგრამ 2020-ში იყო, რომ სახლში დაჯდნენ, ანუ შესაბამისად მოხმარებაც გაიზარდა. Რა მოხდა, ანუ რა დაგანახათ ამ წელმა და რა შეიძლება შეიცვალოს ამ გაკვეთილით, ანუ რა შეიძლება ვისწავლოთ პანდემიიდან? Pandemia ბევრი რამ შეცვალა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში და მათ შორის ენერგეტიკის სექტორშიც. Როცა იყო მოწოდებები დარჩი სახლში ბუნებრივად ამ პერიოდში ენერგორესურსებზე მოთხოვნა მოსახლეობის ნაწილში გაიზარდა, თუმცა დაბალანსდა ალბათ საწარმოების გაჩერების. დაბალანსდა, რა თქმა უნდა, ზოგიერთი ტიპის საწარმოების გაჩერებით, შეფერხებით და ასე შემდეგ. ამდენად, ასე თქვათ, საბოლოო ჯამში საყოფაცხოვრებო, არასაყოფაცხოვრებო სექტორ შორის მოხმარების ბალანსი შეიცვალა. მეორე მხრივ, ამან ჩვენ გვიბიც გარო გარკვეული ელექტრონული სერვისები გაგვევითარებინა და სახლში ნამდვილად გულხელდაკრეფილები არ ვიჯექით. მეცაც გეტყვით, წესების დაცვით ვიყავით ოფისში და ვამუშავებდით ახალ პროექტებს ელექტრონული სერვისების სახით, მათ შორის იუსტიციის სამინისტროსთან ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლეთ, მათ ასე თქვა ძირითად სააგენტოებთან და დავნერგეთ ერთი ფანჯრის პრინციპი, იგივე თქვა სანებართო საკითხებზე, იგივე თქვა იუსტიციასთან ერთად, როცა ადამიანი ახდენს ბინის გადაფორმებას ან თქვა იჯარით გაცემას, ადრე უწევდა ცალკე დენის, ცალკე წყლის, ცალკე გაზის გადაფორმება, ახლა ერთი ფანჯრის პრინციპით იუსტიციაში ვეხდება ეს გადაფორმება, მოქნილი და მარტივი გახდა. პლუს შევიმუშავეთ ერთიანი ელექტრონული სისტემა PIPKI 303 DS, რომელიც უკვე ერთი წელია პრაქტიკულად რაც მუშაობს და ძალიან ბევრმა რამდენიმე ათეულმა ათასმა ადამიანმა გამოიყენა. ამ ნომერზე გაგზავნით, ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია ჩვენზე დარიცხული გადასახადის შესახებ, მივიღოთ ელექტრონული ქვითარი, თუ ბაზაში გვინდა ტელეფონის ნომრის შეცვლა შევცვალოთ, თუ მრიცხვალს აღხარვეს. PIPKI 303 DS. ასევე მაგალითად, თუ ეჭვი გვეპარება იმაში, რომ ჩვენი მრიცხველი არასწორად აღრიცხავს, დავაყენოთ პრეტენზია, თქვათ, და მოვლენდა შეამოწმებენ ჩვენს მრიცხველს და ასე შემდეგ 15-მდე სხვადასხვა ესეთი სახლიდან გაუსვლელად ოპერაციის ჩატარება არის შესაძლებელი ამ სერვისის მეშვეობით. ასე რომ ელექტრონული სერვისები, რომელიც ასე თქვათ COVID-ის პოზიტიურ მხარეს შეიძლება წარმოვაჩინოთ და დავასახელოთ, რა თქმა უნდა, უფრო ინტენსიურად განვითარდა, მაგრამ სხვა ნაწილში, რა თქმა უნდა, COVID-მა ნეგატიური გავლენა იქონია ზოგადად სექტორზე და განსაკუთრებით სექტორში ინვესტიციებზე. ხო, ანუ ენერგეტიკის სექტორში ინვესტიციების შემოსვლის კუთხით არის პრობლემები და აქვე ჰესებთან დაკავშირებითაც მინდა თქვენი პოზიცია მოისმინოს მსმენელმა და მაყურებელმა. ის რომ მაგალითად ენკას პროექტი ნამახვან ხასის შეჩერდა, კიდევ არის წრულწრული მთელი რიგი პროექტები, ეს ვისი ბრალია? Ar თვლით რომ ეს არის კომუნიკაციის პრობლემა, დავუშვათ მოსახლეობასა და ინვესტორ შორის, ან მოსახლეობასა და სახელმწიფო შორის, ანუ რეალურად როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, იყოს და საერთოდ ყველამ უნდა იცოდეს, განსაკუთრებით მოსახლეობამ, ის ვინც წინააღმდეგია ჰესების მშენებლობის, რომ ესე ჩიხში შევალთ ჩვენ, ესე ჩვენი იმპორტი გადააჭარბებს ენერგიის ადგილობრივ მოხმარებას და ესე ჩვენს მიერ სიმწრით გადახდილი ლარები დოლარების სახით უკან გავადას ჩვენი მეზობელი ქვეყნების ეკონომიკას და აფინანსებს, ესე ვალუტის კურსი ყოველთვის გაგვექცევა და გაგვიუარესდება და დენი გაგვიძვირდება. ამიტომაც იქ, სადაც შედარებით უწყინარი ხესებია, სადაც გარემოზე ნაკლები ზეგავლენა ან მცირე ეს რა ზეგავლენა შეიძლება ჰქონდეს გარემოზე, ხო, ნუ ვიქნებით ხალხო წინააღმდეგი, თორე ჩვენ შვილებს და მომავალთაობას დახვდება ეს სერიოზულ პრობლემად. მეორე, თუ სადმე რაღაცა კითხვა არსებობს, ხო, და პრეტენზიები არის, იგივე თქვათ, იყო, ხო, პრეტენზიები ნამახვანთან დაკავშირებით, რომ გარემოზე
შეფასების დოკუმენტი არასო ყოფილი იყო ან რაღაცა დამატებით კვლევების ჩატარება მოითხოვეს ხო დაინტერესებულმა ჯგუფებმა საზოგადოებრივ ორგანიზაციებმა ადეკვატურად უპასუხა ამაზე ხელისუფლებამ და გადადეს ხო ერთი წლით მშენებლობის დაწყება და დამატებით კვლევები დაიწყეს დიალოგი დაიწყეს ევროპის ენერგეტიკული გაერთიანება იყო ჩართული ესეთ შემთხვევა არ ყოფილა ფასილიტაციის პროცესი მიმდინარეობდა და ინვესტორმა მიიღო ის გადაწყვეტილება რაც მიიღო, ხო არ ვიცი რა გველოდება ჯერჯერობით ნახოთ, მაგრამ მოდი ცოტა წინ უნდა გავიხედოთ ესეთ შემთხვევაში რა საფრთხეს მივიღებთ. არის თქვათ რაღაცა კითხვები ამ კითხვებს ხელისუფლებამ უნდა უპასუხოს და პასუხობს კიდეს და დიალოგის ფორმატიც იყო. ამიტომ რაღაცნაირად ყველანი ამ ქვეყნის შულები ვართ და ყველას ერთნაირად ასე თქვა შეიძლება არ გვიყვარს ქვეყანა და ზოგიერთი ვიღაცისგან იმართებოდეს კიდეც, მაგრამ უმეტესობას გვიყვარს ეს ქვეყანა და ამ ქვეყნის განვითარება და ჩვენი შულების უკეთესი მომავალი გვინდა, ამიტომ რაციონალური გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ ესებთან დაკავშირებით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. თუ რაღაცა გასაჩერებელია გაჩერდეს, კი ბატონო, თუ რეგიონს აქცევს და ქვეყანას თავზე გვაქცევს ესე, კი ბატონო, მაგრამ ესეთი ესე მე არ მეგულებ. და გარკვეულწილად ძალიან ცოტა დრო გრჩება, რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა, მთავარი რაც ახლა გადაცემის დასაწყისში ვთქვით, ყველაზე მთავარი, თორემ მთავარი ყველა თემა იყო, რა თქმა უნდა, მოსახლეობას ტარიფები მომავალი წლიდან მოსახლეობას ტარიფები არ ეზრდება და 2021 წელი იმითაც იყო გამორჩეული, რომ თითქმის 3 მილიონ ლარამდე ჩვენ არასწორად დარიცხული ან ხანდაზმული დავალიანებები ჩამოვაწერეთ ჩვენს თანამოქალაქეებს, ეს წინა წლებში ჩამოწერილ თანხებზე გაცილებით მეტია, ასე რომ კიდე უფრო მეტი ესე თქვათ გავაკეთეთ ჩვენ ამ თვალსაზრისით მათი მომართვის საფუძველს. როგორი წელი იყო 2021 ენერგოსექტორისთვის? ენერგოსექტორისთვის ერთის ხრივ გამოწვევებით სავსე წელი იყო, იმიტომ რომ რეფორმები მიდის, რაღაცა ტიპის პრობლემები მუდმივად არის, მაგრამ მეორის ხრივ საინტერესო იყო, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ახალი რეგულაცია, ახალი წესი მივიღეთ, ახალი თამაშის წესები, ამდენად წინაც არის გამოწვევები, გამოწვევების გარეშე არ იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ სექტორი განვავითაროთ და მადლობა. დიდი მადლობა. ანუ 2021 წელი საინტერესო და გამოწვევებით სავსე წელი იყო ენერგოსექტორისთვის. დავიტოვოთ უკეთესი იმედი, რომ 2022 წელი იქნება ის წელი, როდესაც ამ გამოწვევებს უპასუხებს ენერგოსექტორი. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე დავით ნარმანია იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემები და სხვა სტუმრები დავბრუნდებით. მადლობთ. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის და დამდეგს გილოცავ შესაძლოა ამ წელს თქვენ სტუდიაში აღარ მოხვდე, ასე რომ ვისარგებლებ შემთხვევით.